Organizacija ახალგაზრდა ადვოკატებმა მარნეულის მუნიციპალიტეტში ეთნიკური უმცირესობების ფორუმის პირველი რეგიონული შეხვედრა გამართეს. ფორუმში საქართველოს იუსტიციის მინისტრი თეაც ულუკიანი, საქართველოს სახელმწიფო მინისტრის მოადგილე, ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში არჩილ ყარაულაშვილი, ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის დირექტორი ელენე გოცაძე, შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრის აპარატის, საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს, საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს და საქართველოს სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. შეხვედრა აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის მნიშვნელობას საქართველოსთვის და ქვეყნის ევროპული ინტეგრაციის საკითხების განხილვას დაეთმო. განიხილეს საქართველოს ასოცირების ხელშეკრულების ძირითადი ასპექტები, საქართველოს მთავრობის მხრიდან აღნიშნული ხელშეკრულების იმპლემენტაციის პროცესი, ევროინტეგრაციის პროცესებში ქვეყნის ეთნიკური უმცირესობათა პასუხისმგებლობა და სამოქალაქო პოზიციის მნიშვნელობა, მათი უფლებები და მოვალეობები. დღევანდელი შეხვედრა მარნეულში აჩვენებს ერთ მარტივ რამეს, რომ ევროპულ გზაზე არასამთავრობო სექტორი და მთავრობა, სახელმწიფო ვართ ერთიანი და მუშაობთ იმ ევროპული ღირებულებების დასამკვიდრებლად ამ ქვეყანაში, რომელიც მრავალი საუკუნე არის აგრეთვე საქართველოს სახელმწიფოს ღირებულებები. ეს არის თანასწორობა ეთნიკურ უმრავლესობასა და უმცირესობას შორის, თანასწორობა ყველა სიკანონის წინაშე, თანასწორობა ქალსა და მამაკაცს შორის, ბავშვის უფლებების დაცვა, თავისუფალი არჩევნების უფლება, თავისუფალი გადაადგილების უფლება, თანასწორობა რა თქმა უნდა რელიგიურ უმცირესობასა და უმრავლესობას შორის და ძალიან ბევრი სხვა. ჩვენ ვსაუბრობთ ასევე რეფორმებზე, რადგან ჩვენმა ეთნიკურმა უმცირესობებმა იცოდნენ, რომ მთავრობისთვის ევროპულ გზაზე სიარული და რეფორმატორული გზით სიარული არის მარტივი, ეს ძალიან ბევრ მუშაობას, დროს, ძალისხმევას მოითხოვს და რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმ დაკვეთის წარმატებით შესასრულებლად, რაც ქართველმა ხალხმა თავის მთავრობებს მისცა. ეს არის ევროპულ გზაზე სიარული, ევროკავშირში ინტეგრაცია და ჩვენი შვილებისთვის უკეთესი ძლიერი საქართველოს დატოვება. სამოქალაქო სექტორი და მთავრობა ერთად იმას რომ ვიაროთ წინ პროგრესსაკენ, ჩვენ არ მივდივართ ევროპაში ცარიელი ხელები. ჩვენ დავიყოთ მზად იმისათვის, რომ ყველა ის ამოცანა, რომელიც დგას დღეს აი ამ ჩვენი ქვეყნის ევროკავშირში გაერთიანებაზე და ევროპისკენ სწრაფვაზე, ეს ყველა ამოცანა არის ძალიან მნიშვნელოვანი თითოეული მოქალაქისთვის, ყველა ჩვენთაგან შეგვეხება და ამისთვის არა მარტო მოტივირებულები ვართ, არამედ შინაგანაცაც გვაქვს ეს მზაობა და საშუალებაზე გაგვაჩნია იმისა, რომ უახლოეს ხანში ჩავდგეთ ზუსტად იმ ქვეყნებში, მოწინავე ქვეყნების შორის, რომლებიც განაპირობებენ მთელი მსოფლიოს პროგრესს. მარნეულის მუნიციპალიტეტში იმართება ეთნიკური უმცირესობების ფორუმი, რომლის მიზანია ადგილობრივი მოქალაქეებს მიაწოდოს ინფორმაცია ქვეყნის ევროატლანტიკური და ევროპული არჩევანის შესახებ. დღევანდელ შეხვედრას ესწრება იუსტიციის მინისტრი ქალბატონი თეაც ულუკიანი და შესაბამისი სამსახურის ხელმძღვანელები, რომლებსაც აქვთ პასუხისმგებლობა ევროინტეგრაციის მიმართულებით ქვეყნის განვითარებაში ებასთან დაკავშირებით. მოხდა რა, ჩვენს მიერ მომზადებული სპეციალური ბროშურის პრეზენტაცია, რომელიც ორენოვანია და მოქალაქეებს აწვის სრული ინფორმაციას აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის შესახებ და ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების მნიშვნელობიდან გამომდინარე და იმართება უშუალო დისკუსია ადგილობრივ მოქალაქეებსა და საჯარო უწყების უფლებამოსილებ პირებს შორის, რომლებსაც აქვთ ვალდებულება, რომ ევროპული არჩევანი განამტკიცონ ჩვენ ქვეყანაში. მიმაჩნია, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა და პროექტი, რომელიც სრულდება მარნეულის მოსახლეობასთან შეხვედრით და ჩვენ შემოდგომიდან გავაგრძელებთ აღნიშნული მსგავსი ინიციატივების განხორციელებას. დღეს იმართება ეთნიკური უმცირესობების ფორუმი ევროკავშირში ინტეგრაციის თემაზე, აღმოსავლეთ პარტნიორობის თემაზე. ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი შეხვედრები, თითოეული შეხვედრა ჩვენი მოქალაქეებისათვის ინფორმაციის მიწოდების მიზნით, იმიტომ რომ ამ პროცესში, ევროინტეგრაციის პროცესში ჩართული არის მთელი ქვეყანა, ყველა ჩვენი მოქალაქეები და აუცილებელი არის მათი ინფორმირება, თუ რა პროცესი არის, რა პროცესი მიმდინარეობს, საკმაოდ წარმატებით მიმდინარეობს, ევროინტეგრაციის გზაზე რა ვალდებულებები გვახლავს. იმედი მაქვს, რომ ეს შეხვედრა იქნება ძალიან ინტერაქტიული და ჩვენი მოქალაქეები მიიღებენ ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო, ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია
ასეთი შეხვედრები, რადგანაც ეთნიკურ უმცირესობებს მიაწოდეს ინფორმაცია, როგორ უნდა გავწევრიანდეთ ევროატლანტიკურ სივრცეში. Да, როგორც აღნიშნეს, მომავალში იგეგმება ასეთი შეხვედრები ეთნიკურ უმცირესობებთან და ძალიან ის გამოადგებათ ეთნიკურ უმცირესობებს, რათა უფრო ნათლად დაინახონ თუ რა სიკეთე შეიძლება მოიტანოს ევროატლანტიკურ სივრცეში გაწევრიანება. ამერიკის საერთაშორისო განვითარების ორგანიზაციამ სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოსთან ერთად მარნეულის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში მარნეულში არსებული ბანკების წარმომადგენლებისთვის საინფორმაციო ხასიათის შეხვედრა ჩაატარა. აღნიშნულ შეხვედრის დროს გამოყენებული იქნა საერთაშორისო მრჩევლის მიერ წინასწარ შემუშავებული სასწავლო მასალები. პროგრამის ფარგლებში ერთხიანი სწავლება წამყვანი ბანკების, ცენტრალური და რეგიონული ფილიალების, საკრედიტო დეპარტამენტის წარმომადგენლებისთვის ტარდება. სწავლების შემდეგ ბანკის კრედიტ ოფიცრები შეძლებენ სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებული საკრედიტო განაცხადების შესაბამისად დამუშავებას. აღნიშნული საინფორმაციო ხასიათის ტრენინგები საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში ტარდება. ტრენინგები არის აგრო დაკრედიტებაში. ვატარებთ კომერციული ბანკების აგრო დაკრედიტების განვითარებისთვის ვამზადებთ ოფიცრებს. ეს უკვე მეხუთე თუ მეექვსე ტრენინგია. თითქმის ყველა რეგიონი მოვიარე, დაგვრჩა ქვემოქართლი და კახეთი. ახლა არის მორიგი, საკმაოდ მობილიზებულია ხალხი, ტრენინგები წარმატებით მიდის. რამოდენიმე საკითხი იქნება განხილული, აქ ახლა კოლეგები იკრიბებიან, გვექნება დისკუსიები. იქნება ძირითადად აგრო დაკრედიტებაზე, აგრო ბიზნესის წარმოების სპეციფიკაზე, რა ტექნიკები არსებობს აგრო დაკრედიტების, რა რისკები არის, რისკების გადაზღვევაზე და ასე შემდეგ.